ჰელოვინი მოგვიახლოვდა და ჩვენი ჩელენჯი ეთმობა ზუსტად მაგას. ჩვენ ერთმანეთს შევეჯიბრებდით, ვინც უფრო საშიში იქნება და ვისი გოგრაც უფრო საშიში გამოვა. ჰელოვინის შავი კატა. კომენტარებში კიდე თქვენ უნდა მოგწეროთ, ვინ გაიმარჯო. დავიწყოთ. მოხატოში დაგვეხმარება გრიმიორი ვიზაჟისტი იაკო. ბუ! ზადარის ხო? კი, ზადარის. განდასახო არის. იდეალური. ეხლა წავა პატარძალი საბოლოოდ გამზადდება და მე კიდე აქ დავჭრები. კარგად. You see the drip, I'm fitted up. Hop in my car and get it up. Secure the bag, I get the bus. You see the drip, I'm fitted up. Hop in my car and get it up. Secure the bag, I get the bus. I've been on the flex since flex zone. Neighborhood all in your eardrums. I ain't never scared like bone crush. Boy, I got God, don't fear none. დავამთავრეთ. მორჩა? ჯერ არ ვიცი როგორი ვარ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ რაღაცა სხვა ვარ. ეხლა წავალ მეც და ტანიასთან ერთად გამოვალთ და ვნახოთ რა გამოვა. მადლობა იაკოს, ძალიან სწორად აკეთე ნამდვილად და საერთოდ არ ვარ. ჩვენ უკვე ჩელენჯისთვის მზად ვართ. ესე იგი, გოგრები გავამზადეთ. მოდი ვანახოთ როგორ ამოვჭერით. ეს. აი ესეთი გოგრები გვაქვს. მოვხატეთ, რაც არჩაზე ჯერ არ განახევთ. ეხლა ამოვჭერ და მე თქვენ უნდა შეაფასოთ, რომელი უკეთესი გამოვა, ანუ რომელი საშიშია. ვიწყებ თვალით. სხვათა შორის მაგარი კარგი პროცესია. შენ თვითო რომ ამზადებ. არ ვიცი რა გამოვა. ერთი თვალი ამოვიდა. ერთი თვალი ამოვიდა. აუ გასუშრებ გოგლს. უკვე მეორე წელია რომ ქორწინდებით, ხო, ჰელოუინზე. ერთ თვალის ვერ ამოიგე? არა, ძე. ოპა. უნდა წავიდეთ ემილიასთან სკოლაში და ტანია მეუბნება რომ ესე წავიდეთ. შენ კიდე თვალზე ხა? ну вот курс вообще о рам хела тоалеби я сейчас расслышу тоалеби де цхури морчи игра дамча пири рокидулობდი მითხრის რომ ძალიან გემრიელია ო აი ო ух да у этого ли могиге опа увидите я могу ай совсем заинтересован помоги видео мне вар хирург и стоматолог мне морче ну, нам денег как-то скатывать.
დააფარე. ой, რა კარგად ეფარე. აბა, შევატრიალოთ ორივე. ვისე უფრო საშიში? რა თქმა უნდა, ჩემი. ამასთან შეახამეთ და მიხვდებით, რომ ჩემი უფრო საშიშია ვიდრე შენი. ასე რომ ველოდებით თქვენ კომენტარებს. აბა. ჩვენ უკვე მზად ვართ ჰელოუინისთვის. ასევე ვინც გამოჭრის გოგრებს და ასევე გაიკეთებს გრიპს, გამოგვიგზავნით ინსტაგრამის და ფეისბუქის გვერდზე. ძალიან გვაინტერესებს თუ ვინ რას შეარჩევს. იმედია მოგეწონათ ვიდეო, იმიტომ რომ ძალიან ვეცადეთ თქვენთვის. ემილიასის მაქვს მე რაღაც ახლა მოვიდა. აი ეს და ეს. ალბათ ხვდებით რა ატრიბუტებია. ასე რომ დაერვოდეთ ემილი ტივიზეც ახალ ვიდეოს. წახვიდი? ეს მიხდება მე. ძა. დაგოვიწყდა გვეთქვა. თქვენ თუ არ იქნებით ზად ჰელოუინისთვის, ჩვენ მოვართ თქვენთან.